ეს რა თქმა უნდა არ ნიშნავს იმას, რომ პარტიები აცხადებენ უარს პოლიტიკურ ბრძოლაზე, მაგრამ ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ არ ვიყენებთ ამ პროცესს პოლიტიკური მიზნებისათვის, ჩვენ ვაძლევთ ხელისუფლებას იმის შანსს, რომ სამართლიანობა ჯერ კიდევ აღადგინოს, მაგრამ თუ ეს არ მოხდება და ხელისუფლება არ დაშჩის გამნაშავეებს და არ იმოქმედებს ეფექტურად, მერე რა თქმა უნდა ჩვენ უკვე ან ცალ-ცალკე ან რაღაცა ჯგუფები ერთად პოლიტიკური ორგანიზაციების ბუნებრივია დავიწყებთ ისეთი მოთხოვნების დაყენებას, როგორც გნებავთ მთავრობის გადადგომა, გნებავთ ადამიანთა არჩევნები და შემდეგ უკვე ხალხი გადაწყვეტს, რომელ პოლიტიკურ ძალას მისცეს ხმა.